გამარჯობა. დღეს შაბათია 25 ოქტომბერი და ჩვენი გადაცემის თავარი ანალიტიკური გადაცემის დღე გვაქვს შაბათი. ფაქტი მოვლენა კომენტარი ანალიტიკური საუბრები დემურ გიორხელიძესთან ერთად. იმდენი საგარეო და საშინაო მოვლენა არის, რომ მე ვეცდები ყველაფერზე ვერა, მაგრამ თავარზე გავშევაჩერო თქვენი ყურადღება, საგარეოდან დავიწყებ. გითხრათ სიმართლე, წინა შაბათთან შედარებით სულ სხვანაირი სიტუაცია. ევროპის ქვეყნები გამალებით ემზადებიან რუსეთთან ომისთვის, მათ ერთობლივი განცხადება გააკეთეს, რომ უკრაინის მომავალი ჩვენი მომავალია. ნახეთ ევროპული პრესა, ამის შემდეგ მე სერიოზულად გავანალიზეთ. ყველა ხვდება იმის, რომ ევროპის კავშირის ხელმძღვანელები მიდიან სრული კატასტროფისკენ ევროპისათვის, მისი ხალხისათვის. აქ გამოდის უკვე არა ვიღაც, არამედ საფრანგეთის შეიარაღებული ძალების შტაბის უფროსი, სახმელეთო ჯარების შტაბის უფროსი და პირდაპირ აცხადებს, რომ ისინი მზად უნდა იყვნენ რუსეთთან დაჯახებისთვის, პირდაპირი დაჯახებისთვის, ხოლო სარდალმა, მთლიანად შეიარაღებული ჯარების შტაბის უფროსმა გამოაცხადა, რომ 2026 წლისთვის საფრანგეთის კონტინგენტი განთავსდება უკრაინაში. შემდეგ მაკრონმა თითქოს რაღაც ჩაასწორა, რომ არა, ეს ბრძოლის ხაზზე კი არ განლაგდებაო, არამედ უსაფრთხოების უზრუნველყოფისთვის უკრაინისაო. ხო, მაგრამ კიდევ გეუბნებით მოჭრილად, მკაცრად არის საუბარი, რომ ევროკავშირი და ნატო შეიყვანს უკრაინაში თავის ჯარებს. ასეა მათი სურვილი, თუმცა მე ეს ჯერ კიდევ კონფლიქტის დასაწყისში დავწერე, თითქმის პირველსავე დღეს, რომ ეს არ დამთავრდებოდა და ნატოსთან და ევროკავშირთან დაპირისპირება გარდაუვალი იყო. გასაგებია, რა შოკი იქნებოდა ხალხისთვის. მე რადონის, ესე იგი, შპიონი ვიყავი, ესე იგი, პორტ-არტურის და რა ვიცი, რუსეთის და ლამის პუტინის მეგობარი. ხო, აცეცის გამოყრუება დამპალი იდეოლოგიისაგან და გამოლენჩება მუვიცობისაგან. ხო, დღეს უკვე ეს რეალობა. მე ვფიქრობ, რომ დღეს უკვე აშკარად შეიძლება, რომ და თეების წინაც არაერთ გადაცემაში თქვი, რომ სასწაული იქნება რუსეთი ნატოსთან და ევროკავშირთან ომს რომ გადაურჩას. არავის არ უნდა ომი, გარდა განადგურების პირას მყოფი ევროპისთვის, რომელიც იღუპება, წყალი არ გაუვა, სამოქალაქო დაპირისპირებები მწიბდება საფრანგეთში, სრული სოციალური კატასტროფის წინაშე არიან. ინგლისში დაპირისპირება, ირლანდიაში დაპირისპირება, ევროპის სხვა ქვეყნებშიც არ არის ნაკლები, მაგრამ ეს ომის ისტერია არის საშინელი. ყველაზე მთავარი რაც არის, ამერიკელები და რუსები ერთმანეთთან არანაირად არ აპირებენ პირდაპირ ომს, ამას აზრიც არ აქვს, იმიტომ რომ არც რუსები და არც ამერიკელები მზად არ არიან იმისთვის, რომ თავისი არწებობა შეწყვიტოს. ამ ორი სახელმწიფოს ერთმანეთთან დაპირისპირება ნიშნავს დედამიწაზე ადამიანთა არსებობის განადგურებას. ალბათ უნდა ველოდოთ, რომ ეს არ მოხდება, მაგრამ ხას უსვამ. ეს არ ნიშნავს, რომ რუსეთსა და შეერთებულ შტატებს შორის რაიმე კომპრომისი მიღწეულია. არა. ამიტომ პროქსი ომები, სხვისი ხელით ომობა რუსეთის წინააღმდეგ მოსული საქმეა. უკრაინამ ვერ გაამართლა, არ ეყო ძალები და ნადგურდება. დაასახელეს ძალიან მნიშვნელოვანი ციფრები, როცა უკრაინა დამოუკიდებელი გახდა საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ, მისი მოსახლეობა 52,5 მილიონს აღემატებოდა.
არაერთხელ მithქვამს, ეს იყო კოლოსალური პოტენციალის ქვეყანა, ევროპის უდიდესი სახელმწიფო, თავისი სამეცნიერო, სამრეწველო და ასე შემდეგ რესურსული პოტენციალით გაცილებით რომ აღემატებოდა უკვე იმ დროს განვითარებულ გერმანიას, დღეს 20 მილიონამდე თუ არის უკრაინის მოსახლეობა, რამდენია განადგურებული, რამდენია დასახიჩრებული და ომს დასასრული არ უჩანს, ომი არ დასრულდება, ყველაფერი მიდის იქეთკენ, რომ რუსები გადალახავენ როგორც ჩანს დნეპრს და ის რაც იწერება, ეს განაპირობებს იმ მდგომარეობას, რომ დასავლეთი თავისი სრული უტვინო პოლიტიკით რუსეთს აძლევს საშუალებას დაასრულოს უკრაინის სუვერენიტეტი. ყველა მიმართულებით თითქმის 1600 კილომეტრიან ფრონტის ხაზზე შეტევებია, საშინელი შედეგებია უკრაინისთვის და ამ დროს საუბარი იმაზე, რომ ეს დაძაბულობა რომ არ შეჩერდეს, ევროპისთვის ახლა სამშვიდობო მოლაპარაკება სრული კატასტროფაა, ისევე როგორც ნატოსთვის. რუსები ითხოვდნენ იმას და ტრამპი პუტინის შეხვედრა ბუდაპეშტში გადაიდოს სწორედ იმის გამო, რომ ამერიკელები მზად არ იყვნენ იმის დასადასტურებლად, თუმცა გაცხადებებს კი აკეთებდნენ, რომ ეს 4 ოლქი სრულად იქნება აღიარებული რუსების შემადგენლობაში სამუდამოდ. რატომ იცით? აქ არის ნიუანსები. თუ თქვენ ამას აღიარებთ როგორც დროებით დაკავებულ ტერიტორიას, გასაგებია მომავალში ეს კონფლიქტის საგანი გახდება, ამაზე ევროპა მზად არ არის, ამაზე მზად არ არიან თვითონ უკრაინელები დღესაც კი, როცა სრული კატასტროფისკენ მიდიან. თუმცა ამერიკელებმა მეტნაკლებად დაალაგეს სიტუაცია, ისინი ფულს არ დახარჯავენ, ფულს დახარჯავს ევროკავშირი და ევროკავშირი წავა ყველაფერზე, რომ ომი მოხდეს. რა და სად არის მოსალოდნელი მომავალი ფრონტის ხაზები? აშკარად გამოკვეთილი თუ ეს კონფლიქტი გაგრძელდა, არის ბალტიისპირეთი და არის პოლონეთი. პოლონეთში ის თავისი ფაშისტი წარმომავლობის ტუსკი, რომელსაც მე მგონი ერთი უჯრად სრულყოფილად არ აქვს მოწყობილი ნორმალურად, სკანდინავიის ქვეყნები, ბალტიის ქვეყნები კი, რომლებმაც რომ მიტყვიან ყველას ამოუყვანეს ყელში, რომ აქ რუსული კვალია, აქ რუსები არიან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ესე იგი, რატო ვამბობ ამას მე? ესე იგი, ფაქტობრივად დაპირისპირება შევიდა ბოლო ფაზაში. ამ ფონზე მოხდა უსაშველოდ საინტერესო რამ, შედგა სატელეფონო საუბარი ამერიკის პრეზიდენტსა და ჩინეთის პირველ პირს სი ძინპინს შორის და სატელეფონო საუბარი გაგრძელდა 3 საათის განმავლობაში. კოლოსალური დროა, მით უმეტეს 3 მსოფლიო მოთამაშიდან 2 მოთამაშის პირველი პირები ერთმანეთს 3 საათი ელაპარაკებოდნენ და როგორც გაჟონა დასავლურ პრესაში, თავარი, რასაც თხოვს ტრამპი სი ძინპინს, არის დაეხმაროს რუსეთთან მოლაპარაკების მიღწევაში. უკრაინა, რუსეთი ნახსენები იქნა, მაგრამ რამდენად ჩინელები, მე ვეძიე, მაგრამ ვერაფერი ვიპოვე, რამდენად ჩინელები ამას სერიოზულად მიიღებენ, ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ჩინელებს ისედაც გამოკვეთილი პოზიცია აქვს, სამშვიდობო პოზიცია აქვს, ნამდვილად არავის არ სურს ომის გაგრძელება, ერთადერთი ხაზსუსვამ თავს ნუ მოიტყვეთ. ერთადერთი ვისაც ომი სურს, ეს არის ევროპა, ეს არის ნატო, იმიტომ რომ უკრაინაში წარმატებული რუსეთი არის ნატოს დასასრული და არის ევროკავშირის დასასრული. ეს მე თავიდან გითხარით, რატომ? წამოწყება რისთვის ხდებოდა კონფლიქტისა,
ჩემი ანალიზი მაძლევდა საფუძველს, მე თქვა, რომ საუბარია რუსეთის განადგურებაზე. დღევანდელი გადასახედიდან იმ პოტენციალით, რაც რუსებს გააჩნია, ვის უყვარს რუსეთი, ვის არ უყვარს, ეს არასერიოზული თემები ჩემს გადაცემაში არ არის, მე ვავწერ სიტუაციას. დღეს მისი დამარცხება მით უმეტეს ნატოსა და ევროკავშირის მხრიდან შეუძლებელია. ამერიკელებთან დაპირისპირება კი გითხარით ორის ურთიერთგანადგურება და მთელი მსოფლიოს განადგურება. ამდენად 30-ში სი ძინპინი და ტრამპი შეხვდება ერთმანეთს სამხრეთ კორეაში. რაც ყველაზე მნიშვნელოვანი ფრაზაა, რაც მე თქვათ დღეს და გუშინ მოვიძიე, დააკვირდით, რაც ნიშნავს დამოუკიდებელი ქვეყნის დამოუკიდებელი მმართველი და მისდამი დამოუკიდებულება მსოფლიოს ნომერ პირველი სახელმწიფოსა. მოდი თავს ნუ მოვიტყუებთ, ამერიკის შეერთებული შტატები დღეს არის ჯერ კიდევ არის ნომერ პირველი სახელმწიფო, თუმცა შიგნით რაც ხდება, ახალი სამოქალაქო ომისკენ მიდის ქვეყანა და ამაზე შემდეგ ცოტა მოგვიანებით გეტყვით. ნახეთ, ტრამპ სიტყვა სიტყვით გავიმეორებ. თუ ის კავშირზე გამოვა, მე მზად ვარ, მას შევხვდე სამხრეთ კორეაში. მას ეცოდინება, რომ მე აზიური ტური მაქვს. ამას ამბობს ტრამპი კიმ ჩენ ინის მისამართით. ამიტომ ვამბობ მე ყველაფერს, ეს უვარგისი ხელისუფლება რო არის არასერიოზული მარიონეტებით დღევანდელ მსოფლიოში, როდესაც შენი სახელმწიფო, ქართული სახელმწიფო მოქცეულია მსოფლიო პოლიტიკის ეპიცენტრში, აქ ავტორიტეტული სახელმწიფო მმართველი, ახლა არ მითხრათ ბიძინა ივანიშვილია სახელმწიფოს მმართველიო, იმიტომ აქვს დედა ნატირები ამ ქვეყანას. არაფორმალური კაცი არ შეიძლება მმართველი იყოს, რაიმესი, ეს დაქცევაა სახელმწიფოზე. მე ყოველთვის მithქვამს, დაიკავეთ კაცო, პირველი ადგილი ხალხი ხო რაღაც ნაწილი ხო ენდობა, არა აქვს შემთთვის მნიშვნელობა, დაიკავე პირველი ადგილი და კონსტიტუციის ფარგლებში იმოქმედე. საქართველოს არავინ არაფრად არ თვლის. საშინაო საქმეებზე გადავართ, რამ ძღნერში ზის ხელისუფლება და რას გვასმენინებს ყოველ დღე, თურმე რა ჭაობი ყოფილა. კი, მაგრამ წლებია რომ ვლაპარაკობ, მე რა ბოროტი ადამიანი ვარ, ამათი მშურს რაიმე და ამათი მინდა რაიმე, მე ჩემი ქვეყანა მინდა. არ ვლაპარაკობ, ყველაფერი ჩამხრჩვალია კორუფციაში. ქვეყანა გადაქცეულია სამრეცხაოდ, ფული, შავი ფულის, მათ შორის უდიდესი კრიმინალური ფულის სამრეცხაოდ. ბორდელებად, ნარკოტრასად და ქართველი გონება დამთხვეული ადამიანები რაღაცაზე დაობენ ერთმანეთში. ესე იგი, ამერიკის პრეზიდენტი ამბობს, კიმ ჩენ თითქოს რუსები ამბობენ ამ სიტყვას. თითქოს განდა იზგოი იყოს, იზგოი არა, ეს არის ერთ-ერთი უძლიერესი აზიური ქვეყნის პრეზიდენტია. დიქტატორია არ არის დიქტატორია, მნიშვნელობა არ აქვს მაგას. მისი მეცნიერება ქვეყნისა, მისი განათლების სისტემა სიზმრად არ დაესიზმება ამ ხელისუფლებას. ნახეთ რა ტექნიკას აკეთებს, რა ებს აკეთებს, ის უზარმაზარ განათლების სისტემაზე აგებული, უზარმაზარ მეცნიერებაზე აგებული. და თქვენ, რომლებმაც გაათახსირეთ ქვეყნის საგანმანათლებლო და სამეცნიერო სისტემა, ამბიციურად ლაპარაკობთ რაღაცაზე, არა? საშინელება, იგივეა ირანის მიმართ დამოკიდებულება, რაც საცოდაობის, უბადრუკი აზროვნების ნიშანია. ესე იგი, კიმ ჩენ ირს შეხვდეს თანახმა ტრამპი, თუ კი კონტაქტზე გამოვა კიმ ჩენ ირი. ნახეთ რა თქვა შემდეგ,
ტელეფონებიო ცუდად მუშაობსო ჩრდილო კორეაშიო გამოდის რომ დავრეკავდიო მიუხედავად იმისაო ამ ქვეყანაში უამრავი ატომური რაკეტა არისო ატომური იარაღი იქ სატელეფონო საუბარი არ ვარ გავა აქ ტრამპი თავის ამპლუაშია რომ გამოიყვანა თავი მაგრამ ხაზი გაუსვი რას როგორ თქვა ტრამპმა კიმ ჩენ ირის მიმართ შეხვედრასთან დაკავშირებით ეს რაც ნიშნავს იცით ასეთი მინდა მე ჩემი ხელისუფლება იყო ჩემი სახელმწიფოს ხელისუფლება რომელსაც ავტორიტეტი აქვს და არ ვხედავდი ასეთ პოლიტიკურ ნულებს რომლებიც თურმე ებრძვიან deep states რო ხარხარი რომ მიღებული იყოს ჩემგან ვიხარხარებდი ახლა ამაზე ძალიან მნიშვნელოვანი რამ ვაგრძელებ ისევ საგარეოს 30-ში ძალიან სერიოზული რაღაცები მოხდება განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ჩინეთის პირველი პირისა და შეერთებული შტატების პრეზიდენტის შეხვედრები თემა გითხარით ერთ-ერთი მთავარი თემა თუმცა მათ ერთმანეთში აქვს შავჭრო ურთიერთობები დასალაგებელი რომელიც სულაც არ არის კარგ მდგომარეობაში ნახეთ სანამ გართულდებოდა სიტუაცია ამერიკის შეერთებული შტატებისა და ჩინეთის საქონელ ბრუნვა 550 მილიარდ დოლარს ცილდებოდა. ნახევარ ტრილიონზე მეტი იყო. ამ დროს ჩინეთ-რუსეთის სავაჭრო ურთიერთობები ძირითად ენერგომატარებლები იყო 70 მილიარდამდე ძლივს აღწევდა. დღეს ჩინეთ-რუსეთის ურთიერთობა 240 მილიარდამდე მიაღწია, ბოლო მონაცემები არ მინახავს, მაგრამ ასე იყო ცოტა ხნის წინ და თითქმის განახევრებული მთლად არ არის, მაგრამ ძალიან მოიკლო ამერიკის შეერთებული შტატების და ჩინეთის საქონელ ბრუნვამ ერთმანეთში. ესეც ძალიან სერიოზულია ურთიერთ სანქციების გატარება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამერიკელებმა ეხლა რუსეთის წინააღმდეგ ძალიან სერიოზული სანქციები გაატარეს, არ არის ეს უბრალო სანქციები, ნახეთ, მათ დაასანქცირეს როსნეფტი და ლუკოილი. როსნეფტი და ლუკოილი არის ამ რუსეთის ექსპორტის ამ ენერგომატარებლების თითქმის 50%. როსნეფტისგან 17% ბიუჯეტისა რუსეთისა შედის როსნეფტიდან. მართალია დღეს უკვე რუსეთის ბიუჯეტი ისე არ არის დამოკიდებული ენერგომატარებლებზე, როგორც ასე იყო, იმიტომ რომ სხვა სექტორები სერიოზულად გაზარდეს, მაგრამ რუსეთისთვის დღეს სანამ ლუკოილი და როსნეფტი გამოახერხებენ გამოსავალი ყოველთვის არის, მაგრამ ამას უნდა მთელი რო იტყვიან პადსტავნოი ფირმებიო, ყალბი ფირმები, ვითომ შენი არ არის ჩამოაყალიბო, ახალი რომ იტყვიან ლოგისტიკური ჯაჭვებია ასაგები, იმიტომ რომ სანქცირება ამასთან ამ ორ კომპანიასთან დაკავშირებით ბუნებრივად ცვლის ჩამოყალიბებულ ლოგისტიკურ კავშირებს და სწორად თქვა აი ეს ძალიან ჭკვიანი კაცია პუტინის თანაშემწე მე ამის თაობაზე არაერთხელ დავწერე რომ ამერიკაში რომელიც არის კირილ მედვედევია რომელიც პირველ შეხვედრაზე იყო და მე მაშინაც თქვი გამიკვირდა რომ ნახე თქო ალასკაზე ტრამპი პუტინის შეხვედრაზე ეს ძალიან ავტორიტეტული პიროვნება დააკვირდით ამ პიროვნებას ძალიან განათლებული პიროვნება ძალიან ღრმა პროფესიონალია მან პირდაპირ განაცხადა რომ დიახ ეს ყველაფერი რომ მართალია რუსებს დაედო სერიოზული სანქცია მაგრამ აუცილებლად გააძვირებს ბენზინს შეერთებულ შტატებში ბენზინის გაძვირება რაც ნიშნავს შეერთებულ შტატებში ჩვენ კარგად უნდა გვესმოდეს მით უმეტეს როცა ასეთი დაძაბულობა თითქმის 7 მილიონამდე კაცი გამოდის ქუჩაში და ამბობს რომ არანაირ მეფეს და ასე შემდეგ მაგრამ თავარი პალმ-ბიჩში ამ ძალიან ცნობილ მილიონერების
ქალაქში, აეროპორტში, აეროპორტის სიახლოვეს იპოვეს სნაიპერის სამალავი. პალმ-ბიჩი არის ის, სადაც ფლორიდაში ჯდება ტრამპის თვითმფრინავი და იგი შემდეგ თავის ცნობილ მარ-ა-ლაგოში მიდის თავის ჩვენ ვიტყვით დაჩაზეო, ხო? ნახეთ, სნაიპერის შენიღბული სამალავი აღმოჩნდა. ბუნებრივია ამან ბევრი რამ სხვანაირად აჩვენა შეერთებულ შტატებში. ეხლა ამას დაემთხვა ის, რომ ტრამპის ჯანმრთელობაზე ალაპარაკდნენ ამერიკაში, ძალიან სერიოზულად აქ გაუარესებაო. მოკლედ, ყველაზე აი სასწაული იქნება ორი რამ. ამერიკა გადაურჩეს შიგა სერიოზულ დაპირისპირებას და რუსეთი გადაურჩეს ნატოსა და ევროკავშირთან ომს. ისეთი საომარი კაკაფონია არის ევროპაში. იმდენად გაუგებარია კიდე გეუბნები საღი ადამიანის თვალთა ხედვიდან, ჩემი თავი საღად მიმაჩნია, არა ვარ დაუკვირვებელი ადამიანი, ყველაფერს ვაანალიზებ არა რაღაც ემოციებით ან ჩემი სიმპათიების მიხედვით, არამედ რეალობა რა არის, გავერკვე, გაგიჟება შეიძლება სკანდინავიის ქვეყნები, ეს ბალტიის ქვეყნები, ეს პოლონეთი, ეს რუმინეთი, რამ გაგიჟათ, რა უნდათ, რა სელია, მაგრამ ეს არის ის რევანშიზმი, რომელიც მოდის მათი ფაშისტური წარსულიდან, ოჯახებში არსად წასულა. რუსებს არასდროს არ აპატიებენ გერმანელები იმას, რაც გაუკეთეს, თუმცა რუსების ბრალი ესულაც არ იყოს, მოდით ასე ვთქვათ, საბჭოთა კავშირის ბრალი, იმიტომ რომ ჩვენ ყველამ გავიღეთ უზარმაზარი მსხვერპლი ამ საოცარ კატასტროფულ ომში. მამაჩემი 5 წელი იბრძოდა, 6 წელი ცვლა არ იყო და ამიტომ ძლივს როცა მოვაყოლებდი რეალურად რა იყო ფრონტის ხაზზე, ძალიან უჭირდა საუბარი, ორჯერ სამჯერ ძლივს დავიყოლია და რაღაცები მომიყვა. მამაჩემი გასცილდა ევროპაში შუაგულში შევიდა, ვენამდე არ მივიდნენ მისი ნაწილი, სადღაც ახლო იყო, ამიტომ ყველაფრის საქმის კურსში იყო. ამ რევანშისტულ განწყობაში გაიზარდა მომდევნო თაობა გერმანიისა, რომელიც 1945 წლის მერე დაიბადა. სწორედ სპეციალური სელექციის შედეგად ევროპის მთავარ ქვეყნებში და ნატოში და ასე შემდეგ ყველგან მოყვანილი არის ამ ფაშისტური ოჯახების შთამომავლები და კი ხედავთ რაც არიან ესენი. ამიტომ მე ველი წლის ბოლომდე თუ არაფერი მოხდა, ღია ტექსტით გაცხადებულია, რომ 2026 წლისთვის ნატოს ჯარები შევლენ. მე ვფიქრობ, რომ ვერ შევლენ, მაგრამ შესulis მონდომება და ნაბიჯის გადადგმა, ეს იქნება უკვე დაძაბულობის ესკალაცია ნატოსა და რუსეთს შორის, ნატოსა და ევროკავშირს შორის და აქ რაიმე შემდეგ აღარ გაჩერდება. რა დარჩება აქედან? დარჩება ის, რომ ხაზს უსვამ. ყველაფერი აწონილი მაქვს რა სიტყვებით ნატოსგან და ევროკავშირისგან, თუ ეს უბედურება მოხდა, აი არაფერი არ დარჩება. იქნება მოხროვებული უზარმაზარი მსხვერპლით და დასრულდება ეს მარაზმი, რასაც ევროკავშირი ქვია და რასაც ნატო ქვია. მაგრამ ამას ჯერჯერობით თუ რაღაც სასწაული მოხდა და შეერთებული შტატებისა და რუსეთის რაღაც გონიერი რომ ვიტყვიან შეთანხმება მოხდა, ჯერჯერობით ესა უბრალოდ არ არის, იმიტომ რომ ყველა მოთხოვნა რუსეთისა გახმიანებულია, პასუხი არაფერზე არ არის. კარგია რუსების მოთხოვნა, ცუდია მოთხოვნა, რა მნიშვნელობა აქვს? მათ წააყენეს ეს გვინდა. რომ გითხრათ სიმართლე, ნატოს არ გაფართოება უკრაინის ნეიტრალიტეტი და ეს შემდეგ
ან ასეც მოხდება, ან ამას უკრაინა შეეწირება. დღეს ღიად ალაპარაკდნენ, ხო? საქართველო, მოლდოვა, უკრაინა არა ნატოში, ხო? საქართველო რა შვება? მიდის ნატოში, მიდის ევროკავშირში. აი ამ საოცრად ღრმა პროცესების ფონზე საქართველოს ხელისუფლება დაკავებულია იმ ხელისუფლებით, იმ საქმით, გადავალ ახლა საშინაოზე, რასაც ჩვენ ყოველდღე გვაყურებია. მე არა ვარ ტელემაყურებელი, მაგრამ სახში შემოვდივარ, რაღაცეები მესმის ერთი და იგივე, სულ ერთი და იგივე. ერთი მხრითაც ერთი და იგივე, იმ კანალიზაციის ტელევიზიებში გადართავ იგივე ცალმხრივი რამეა, აქეთ ხელისუფლების კანალიზაციის ტელევიზიებში გადართავ და ზუსტად იგივეა აქაც და სად მივდივართ? შეიძლება 13 წლის თავზე ხელისუფლებაში ყოფნისა დღეს ხელისუფლებას ოდნავი გონიერება რომ გამოეჩინა, სერიოზულ საქმეებზე უნდა კონდეს საბუბარი, აი ესენი მოვაგვარეთ ეს პრობლემები, ახლა გადავდივართ ამ პრობლემებზე. ადამიანების მდგომარეობა უკეთესი გახდა, დასაქმება უკეთესი გახდა, შემოსავლები უკეთესი გახდა, მიგრაცია მოიკლო, იმიგრაცია მოიკლო, ყველაფერი უბედურებისკენ მიდის. ამიტომ მე არ გავიმეორებ, რაც წინა საუბარზე მქონდა, დიდი მადლობა, უამრავი ნახველი აქვს, ძალიან ხისტი საუბარი იყო, მაგრამ მე ახლა არ შემიძლია არ მოვიტანო ერთი ახალგაზრდა კაცის კომენტარი იმ ჩემს წინა სატელევიზიო გამოსვლასთან, თუ თქვენ კომენტარებს ჩაყვებით, ძალიან ბევრია, იქ ნახავთ ერთ-ერთი გვარი აღარ მინდა რო თქვა, იმიტომ გვარებზე არაა საუბარი. ახალგაზრდა კაცი ამბობს. ანუ ზოგადად წერს თქვენ ერთმანეთთან ჩხუბის მეტი არაფერი არ შეგიძლიათ. ვეთანხმები ამ ნაწილში ქართველები იმდენად წაიქცნენ უმრავლესობაში, რომ ერთმანეთთან განა საქმეზე დავა, არამედ თუ საქმურობაზე დავა, რომელი ჯობია, ბიძინა ჯობია თუ მიშა ჯობია და ნაცები უფრო კაია თუ ქოცები უფრო კაია, ორივე ერთი უბედურება რომ არის, მე მგონი უკვე ნელ-ნელა ხდება ხალხი. და ეს ახალგაზრდა კაცი წერს, თქვენ არაფრის მოვლა არ შეგიძლიათ, ანუ უფროს თაობას მიმართავს, მე ასე წავიკითხე ყოველ შემთხვევაში, ჯობია მიეცით ეს ქვეყანა უცხოელებს და ისინი ააშენებენ საუკეთესო ცამდე მართალია ამაზოში, რომ უცხოელები აქ თუ მიცემ ნებას სასწაულს ააშენებენ, მაგრამ ეს ქართველების ტერიტორია არ იქნება. მე რატომ მოვიტანე ეს მოწაზრება ახალგაზრდა კაცისა? კაცი ამბობს, შხედავს ამ მეც საშინელი დამოკიდებულება მაქვს, ხო? ამაში მე მთლიანად მის პოზიციას რას დაემსგავსა ქართველები საკმაო ნაწილში, ნახეთ, რას გვანან, რა დღეში არიან. კაცი ამბობს, ახალგაზრდა კაცის გონებაში მომწიფდა ის, რომ ეს ქვეყანა ქართველებს არ უნდა მივცეთ უცხოელებს და აკეთებენ და თვითონ ხო იქნება ერთ-ერთი იმ მცირერიცხოვანი ხალხიდან, ვისაც დატოვებენ აქ. კიდე გეუბნებით, ნუ ფიქრობთ, რომ 1 და 2 მილიონი ქართველს დატოვებენ ამ ქვეყანაში, როგორც კი უმრავლესობაში გადავა ხას უსვამ. პირდაპირ გეუბნებით, ვინცაც წავა ამ ქვეყნიდან ჩახოცავენ და სიმბოლურად აქ 300,000 კაცამდე დატოვებენ. ისედაც უამრავი შავი საქმე იქნება იმ მდიდარი ხალხისთვის, იგივე არაბებისთვის, იგივე სხვებისთვის, ქართველები მიეჩვენენ მსახურებად ყოფნას, ხო სწორია? იმიტომ რომ ასე იცის იდეოლოგია რომ გონებას წაახდენს და განათლება რომ დეფიციტში იქნება და შედეგი დიახ, ეს არის უკვე წითელი ანთებული საქართველოს წინაშე. ახალგაზრდა კაცი ამბობს, თქვენ უფიქრობთ, რომ ის ცუდი იქნება. მე არ ვიცი ვინ არის, გვარი სახელი ვიცი, მაგრამ
არა აქვს მნიშვნელობა, სურათი არ აქვს, რომ შემეფასებინა მისი სახე და ესე. ხაზობ, ახალგაზრდა კაცის გონებაში მომწიბდა ის, რომ ეს თაობები, რომლებაც საქმე უნდა აკეთონ, არის უბარგისი და უცხოელები ამას მაინც მოუვლიან. მე ტელევიზიით არაერთხელ მაქვს დათქვამი, ჩემი მეგობარი ჩინეთში, ჩინელები რომ ზევით ოლიმპიურ სოფელს აშენებდნენ ცნობილი ზღვასთან რომ ცნობილი უბანია, იქ ერთ-ერთი შემსრულებელი იყო, მშენებელია ძალიან კარგი და ახლოს იყო იმ ჯგუფის ხელმძღვანელთან, ვინც კი ყველაფერი მას აკეთებდა. მასთან მქონდა პირადად ქვემოიჯარის კონტრაქტი. და იცით სუფრაზე რა უთხრა იმ კაცმა? ეს ხო სასწაული ქვეყანა. მოგვეცით ეს ქვეყანა და 5 წელიწადში ზღაპარს ჩაგაბარებთ. ამას როგორი გულის ტკივილით ვამბობ, ჩინელზე არც ნაკლები ინტელექტი გვაქვს, არც ნაკლები ცოდნა გვაქვს, ხას უსვამ. ჩემი გადასახედიდან, ჩემი პროფესია არც ნაკლები იმაზე კულტურა უზარმაზარი აქვს, მაგრამ ქართული კულტურაც ფანტასტიკურად მაგარია. ჩვენი ფასეულთა სისტემა არაფრით არავის არ ჩამოუვარდება და რაღაც მოშლილია ამ ხალხში, მონგრეულია და იქამდე მიყვავს საქმე, რომ ყოველდღე შეურაცხყოფილი არ გძნობს ხალხი თავს, რომ მისი ხელისუფლება, რომელსაც იგი ეთაყვანება, გამოთაყვანებული თუ არა ხარ, ამ ხელისუფლებას, ამ წინა ხელისუფლებას როგორ უნდა ეთაყვანებოდე? რა? ძღნერში ზიან. დიახ, ჩინელი ამ ქვეყანაში, მართლა რომ იცენება, სასწაულს დაგახვედრებს 5 წლის მერე, მაგრამ მას სჭირდება ეს ქვეყანა და მისთვის წაიღებს, შენ რატო გაგიკეთებს რა? არაბები, რომლებსაც ქვიშის მეტი და ბედუინების მეტი არავინ არ ყავდა, მომთაბარე ბედუინები ამ თავიანთ ტერიტორიაზე, ფული როცა გაუჩნდათ 60-იანი წლების, 70-იანი წლების დასაწყისში იყო ნავთობი რო გაჩნდა, მის კონსტიტუციურ ხელისუფლებას კი არა. მის სოციალურ გარემოში ვინც იყვნენ ის უფროსები, ბედუინებისა და ასე შემდეგ, გამოჩნდათ კოლოსალური პასუხისმგებლობა საკუთარი ქვეყნის წინაშე, საკუთარი ხალხის წინაშე და ზღაპარი ააგეს. ზღაპარი ააგეს თავიანთ ქვეყნებში, კატარი აიღეთ, გაერთიანებული ემირატები აიღეთ, სადაც გინდათ იქ ჩადით. ქართველი მისი სახელმწიფო ჩაუვარდა ხელში 35 წლის უკან და დედის დედა უტირა, გაძარცვა, გაყიდა ყველაფერი. რა რიცით ეს რატო მოუვიდა, იცით ქართველს? მისი დამპალი ინტელექტუალური ელიტის გამო, გამყიდველი, კომპრადორი ელიტების გამო, პოლიტიკური და ინტელექტუალური ელიტების გამო. ამიტომ ვამბობ მე, არაფერს არ ვერიდები, ყველანაირ შეფასებაზე მიდივარ, იმიტომ რომ მე ვხედავ, რომ საღი ახალგაზრდები არიან, ბევრი საღი უფროსი და საშუალო თაობა დარჩა, გადარჩა და მე ვამბობ ღია ტექსტით, უზარმაზარ რამეს ვამბობ. ქართული ისტორიის 700 წლოვანი ტრაექტორია დღეს სხვა მიმართულებით უნდა წავიღოთ. ამიტომ ვიხარჯები მე, ამიტომ მინდა რაღაცას მივახციოთ, წინააღმდეგ შემთხვევაში ქართველები ასრულებენ თავიანთ ყოფნას ამ ქვეყანაში. დემოგრაფია მას მოკლავს, სახელმწიფო იყიდება, ქვეყნის ტერიტორია იყიდება. ამიტომ, რასაც მე პირადად ჩემ თავს დავავალებ და ვაკეთებ, ეს არის ეს მთავარი. თუ ჩვენ ახლა ვერ მოვიკრებთ ძალას,
თუ ჩვენ ვერ ჩამოყალიბდებით ჩვენ საერთო მომავალში და მას სხვა გზით ვერ წავიყავ, ის გაბუქებული ისტორიები, დიდი მეფეები, სამშობლოსთვის იკლავდნენ თავს. ვის ატყუებთ? ისტორიკოსებს მიგვარდა. ისტორია ხალხისა მეფეების ისტორიაა? მე აგიხსნათ? მე ფუნდამენტალური მეცნიერებიდან მოვიდა და შესანიშნავად ვიცი ისტორიის ფუძეებიც რა და როგორ უნდა იყოს, მით უმეტეს დღეს ფუნდამენტალური მეცნიერება შევიდა ისტორიაში, არაწრფივი დინამიკა შევიდა ისტორიულ მეცნიერებაში და თქვენ მეზღაპრეობასაც მალე დაედება საფუძველი, იმიტომ რომ მათემატიკური მოდელები, რომელიც უახლოეს 5-10 წელიწადში გაჩნდება, ზუსტი ტრაექტორიის საშუალებას მოგცემ თუ რა იყო, ამას გასაგებია სერიოზული მონაცემები უნდა, რა შეიძლება ყოფილიყო და დღეს ჩვენ შეგვიძლია პროგნოზირების გაკეთება, წარმოიდგინეთ თქვენ არის მათემატიკური მოდელები, რომლებმაც ზუსტად 12 წლის წინ განსაზღვრეს ის მოვლენები, რომელიც მსოფლიოში მოხდებოდა. რატომ იცით, თუ პროფესიულად უდგები, ძალიან სერიოზული მათემატიკური ცოდნა საჭირო, ძალიან რთული საქმეა. მე თუ გამომივა ამდენ ვარიანტში მომზადებული მაქვს ერთი მოხსენება, რომელიც მინდა სწორედ ამ ისტორიის და ფუნდამენტალური მეცნიერების შესახებ მოვიწვიო ყველანი ისტორიკოსები, ეთნოლოგები, ეთნოგრაფები, ფილოსოფოსები, რა ვიცი, ყველანი რომ ჩვენ ჩამოვყალიბდეთ კომპლექსურად ჩვენი ქვეყნის მდგომარეობაზე, რა გქონდა, რა გვაქვს და რა გვინდა და რომ გქონდეს. ყველაფერი გასაკეთებელია. ქართული ინტელექტი, ქართული ძალა უნდა იხარჯებოდეს ქვეყნის დღევანდელობის გაუმჯობესებაზე და ხვალინდელი უკეთესობისთვის ნიადაგის ჩახრაზე. მანახეთ ერთი რამ, რასაც ამ ხელისუფლებამ ჩაუყარა საფუძველი, რომელიც ხვალ და ზეგ საქართველოს გამოადგება. რაღაც სიაფანტობა დაიწყეს განათლების რეფორმა. ამათგან არაფერი არ გამოვა, იდეოლოგია. ეკონომიკაში რა გამოსული კი ხედავთ. ბლა არ შველის იმას და იმ სტატისტიკის მონაცემების არასწორ წაკითხვას ამას მომავალი არ აქვს. ესე იგი, რა მინდა? მე ვხედავ, რომ ეს ყველაფერი ჯერ არ დამთავრდება. ესე იგი, ქართველებმა, რომლებიც იგნორირებული არიან დღევანდელი ხელისუფლების მიერ, ეხლა შიგა გაჩაღებული ბრძოლა აქვთ, კლანური ბრძოლა აქვთ. კლანური ბრძოლები როდის ხდება, იცით? ძალაუფლებისთვის და ფულისთვის. ფული ოხრად იშოვეს, ახლა ვინც იჭერს და ვინცაც იჭერენ, ორივეს დიდი ფული აქვს ნაშოვნი, უბრალოდ ამათ ბერკეტები აქვთ ახლა ხელში და მიმართეს იმისთვის, თუმცა ეს ყველაფერი ჩაივლის ისე, რომ როგორც უკვე აშკარად იკვეთება, ეს არალეგიტიმური ხელისუფლებაა და დიდხანს ვერ გაძლევს, მომავალ წელს ალბათ რიგგარეშე თუ ადამდელი არჩევნები იქნება და ეხლა მიდის ამისთვის ნიადაგის მომზადება და ეხლა მიდის რაღაცის, რო იტყვიან, კონტურების გამოსახვა და როგორც გითხარით წინა გადაცემაში, გარკვეული რიგი იქნება, ვის აკურთხებს უზენაესი, გასაგებია ბრჭყალებში, ოპოზიციურ პარტიად, ვისაც ის ხელს დაადებს და აკურთხებს, იმათ ექნებათ უფლება, როგორც ოპოზიციურ პარტიებს მიიღონ, გინდათ ასეთი სახელმწიფო და გინდათ თქვენ ასეთმა ოპოზიციამ და ასეთმა ხელისუფლებამ რაიმე სიკეთე მოუტანოს თქვენ შვილებს, თქვენს ოჯახებს, მათ მომავალს, ჩვენით ხო არ თავდება ეს ქვეყანა. მე სერიოზული ასაკი მაქვს, ბევრი არაფერი, მაგრამ სერიოზული ასაკია. ბავშვი არა ვარ. ჩემით უნდა გათავდეს. ჩემი უფროსი შვილიშვილი, რომელიც 5 წლის წინ ვიყავი ამერიკაში, მაშინ ნახე, მე არ მყავდა ნანახი, ლამის ჩემი გული წაიღო.
ჩვენ გვაგვიდა ყველაფერი. ჩვენი თხო არ უნდა დამთავრდეს ვერაფერი. რა გნებავთ? კარგად ვიფიქროთ, გეუბნებით. ერთადერთი გზა არის ქართველთა დიდ გაერთიანებაში ქართველები, გულიანი, მაგარი ქართველები გაერთიანდნენ, რომ ამ ძალამ ყველაფერი თავის ადგილზე დააყენოს, ხელისუფლება აიძულოს სახელისუფლებო საქმეზე, ყველა ჯერ პირველ რიგში კანონიერება აღდგეს და ახალი არჩევნები დაინიშნოს შეთანხმებული საარჩევნო კანონმდებლობით და შეთანხმებული თამაშის წესებზე, ქცევებზე და ასე შემდეგ. ამას თუ არ ვაიძულებთ, ჩვენ ესენი მისით არ დაასრულებენ. კონფრონტაციაზე აგებული 13 წლიანი ხელისუფლება. ხალხი მე ხო ძალიან კარგად მახსოვს 2012 წელი, ხო? როგორი მოლოდინები ჰქონდათ, მაგრამ მიამიტობა ქართველებისა არის წრე გადასული და სრულიად უცნობ ადამიანს ენდნენ, რომ აი ეს გვიშველის თან ბევრი ფული აქვს და ცოტა შეცხო დაგვიებურო, ხო, აბა რომ მეტი ასე ხდება, ხო იცი? სადმე მომხდარა ასეთი, რომ ხალხისთვის ფული დაურიგებია ვინმეს, ხო? მაგრამ ეს ძალიან ცუდის მაჩვენებელია. ძალიან ცუდის მაჩვენებელია და პარაზიტიზმის მაჩვენებელია 34,000 არასამთავრობო ორგანიზაციის არსებობა. ესე იგი, ჩვენ მივიღეთ ახალი თაობები, რომელსაც შრომა და პროფესიონალიზმის დაუფლება კი არ უნდა პროფესიების დაუფლება, არამედ ამ საზიზღარი ენჯეოშნიკობა უნდა უცხოელებისგან ფული მიიღონ და საკუთარ ქვეყანას უბინძურონ, რაც იბინძურეთ შეუძლიათ. შეხედეთ, აი, ჩემი გონებიდან არ ამოდის პროტესტი, რომელიც იყო განათლების სამინისტრო, ეს განათლების სამინისტრო ამოსათხრელია და მისი ყველა ხელმძღვანელი ბოლო 32 წლის განმავლობაში გლის საბუთი უნდა მიცე, რომ არასდროს განათლების სისტემაში არ ამუშავა. იქ პროტესტანტები იყვნენ ამ ენჯოებიდან და ერთ გოგონას ეკითხება, ახალგაზრდა გოგონას ეკითხება, თლად პატარა არ იყოს 25-დან 30 წლამდე იქნება. აი რეფორმებში ჩვენ არ გვინდა რუსული რეფორმა. შედეგენერატო, შესულელო, შეგაუნათლებელო, შეარარაობავ და თქვენნაირო არარაობებო, საერთოდ რას ბოდავთ, და რა გავაკეთოთ ახლა ჩვენ? გასაგებია ამ ფონზე ეს ხელისუფლება რეფორმას იმნაირს გააკეთებს, რომ თავისთვის რაღაც მოირგოს, იმიტომ რომ მას სხვა რაღაცები არ აინტერესებს. კი ბატონო, შევხედოთ, თუ მე ვიქნები მცდარი, გამოვალ და ვიტყვი, რომ დიდი ბოდიში მეგონა რომ არაფერს გააკეთებდნენ და რაღაცას გააკეთებდნენ. ნეტაი აქამდე მიმიყვანონ, რომ მე საბოდიშოდ შემექმნეს ჩემი სიტყვები, რომ მე გავაკრიტიკე ხელისუფლება, მაგრამ კარგად გააკეთა, ოღონდ კარგად გააკეთეთ და მე ბოდიშს მოვიხდი. არ ახართ არაფრის განკეთებლები, მარტო ის შეგიძლიათ, რაც ყოველდღე ტელევიზიაში გაქვთ. მაგრამ მოვადრო და მე თქვენ აღმოჩნდებით დევნილები და ამასობაში თუ ჩვენ მოგეცით ნება, ამ ქვეყანას გადააყოლებთ კიდეც. აი, ასეთი საშინელი სიტუაცია, მე კი დღეს ვისურვებდი იმ გართულებული ევროპა-რუსეთის ურთიერთობის ფონზე, იმ ზეწოლის ფონზე, რომელიც საქართველოზე ხორციელდება. ხო ხვდებით, რატომ ხორციელდება? კაცო, ღია ტექსტით ომისთვის ემზადებიან და ომისთვის ქართული ტერიტორიიდან რუსეთისთვის დიდი პრობლემის შექმნა იდეალურია. იდეალურია. რატო? ბალტიისპირეთს არ შეუძლია ამის შექმნა. ბალტიისპირეთს დიდი 2-3 დღეში საერთოდ გააჩერებენ. საერთოდ გააჩერებენ. ისედაც გაჩერებისკენ მიდის მთელი ბალტიისპირეთი. ეს ქართულ
გოიმებს გონიათ, რომ იქ დიდი რეფორმები გაკეთდა და დიდი ქვეყნები არიან და ევროპაში და ნატოს წევრები არიან. რატო? იმიტომ რომ ნატომაც და ევროკავშირმაც კარგად იცის. რუსებს რომ დიდი პრობლემა შეუქმნა ჩრდილო კავკასია უნდა აუფეთქო და ეს დაღესტნიდან ძალიან რთული რეგიონია და შემდეგ ვოლგისპირეთის მუსულმანური უზარმაზარი უმდიდრესი რესპუბლიკებიდან შეიძლება მოხდეს. საქართველო ამისთვის არის იდეალური პლატფორმა. ამიტომ დააფინანსებენ კიდეც ამ მახინჯებს. იარაღსაც შემოატანინებენ ჩუმჩუმად. ამ უვარგის ხელისუფლებას მაქსიმალურად დააწვევიან. თუ ხალხი არ გაქტიურდა, თუ ქართველთა გაერთიანებამ ამ სიტუაციაში არ მოძებნა ძალა, რომელიც ხალხშია, თქვენშია, ეს პარტია არ არის. პარტია თუ გინდათ, მე მოვილაპარაკებთ, როცა რაღაცა იქნება, რა დროს პარტიაზეა ლაპარაკი, ვის რა შეჭირდება 333 პარტიაა და ამდენზე მოძრაობაა შექმნილი, ვის რა შეჭირდება, თავისი დასაკმაყოფილებლად ეს პარტიები. ეხლა ხალხს უსვამ, ქვეყანა არის საფრთხის წინაშე. ქართველების ძალა შეაჩერებს ამ უბედურებას, რომლისკენაც საქართველო მიდის. ასე უანგაროდ შეიძლება ჩვენ ერთმანეთის გვერდით დავდგეთ და გავხდეთ ის ძალა, რომელიც ამ უბედურ ხალხს თავის ადგილს მიუჩნევს. კარგად მოიფიქრეთ ყველაფერი. კიდე გეუბნებით, ძალიან საშიში მდგომარეობაა. სასწაული იქნება ნატო-რუსეთის ომი რომ არ მოხდეს. პირდაპირ გეუბნებით. 3 წლის უკან დავწერე, ახლა მთლად ნახეთ ევროპული პრესა, ვისაც გაინტერესებთ, ომზე მეტი ლაპარაკი არ არის. მხოლოდ ომისთვის ემზადება ყველა თავის ხალხს, ესე იგი, მუშტრავენ, რომ ჩვენ ყოველდღე უნდა იყოთ ომისთვის. ომისთვის კი არა, ეს წაქცეული, თავისი უზარმაზარი კულტურის მღალატებელი უვარგისი ევროკავშირი გასწორდება მიწასთან, თორე დაიმახსოვრეთ ჩემი სიტყვა. ამათი მოგებული არ გაიშვა არსად. და ჩვენ სად მივდივართ, ღირსებით მივდივართ ევროკავშირში, ხო და ნატოში უნდა შევიდეთ, ხო? წაიკითხეთ ევროპა, ნატო, ევროპის პოლიტიკოსების უდიდესი ნაწილი შეთანხმებულია, რომ ნატო კლდება. ქართველები ნატოში მიდიან, რატო? გამოთაყვანებული ხართ, ვერ გავიგე. თუ ფულს გიხდიან ამისთვის, რომ ნატოში უნდა შეხვიდეთ და ილაპარაკოთ, სინამდვილეში არავინ ერთსად არ მიგიღებს, მაგრამ რუსეთის საწინააღმდეგოდ ხო იქნები გამოყენებული. და ევროკავშირმა თვითონ გაწიროს თავისი თავი, ჩვენ გასაწირი არაფერი არ აქვს, ჩვენ ახლა საომარი არავისთან არ აქვს, ჩვენი ქვეყანა გასაძლიერებელი, ფეხზე დასაყენებელი, ჩვენი პრობლემები გვაქვს მოსაგვარებელი და გონიერი ხელისუფლება რო იყოს დღეს ხელისუფლებაში, ხას უსვამ, გონიერი ხელისუფლება რომ იყოს, დღეს ამ თემებზე ჩვენ არ ვისაუბრებდით. რადგან პროფესიონალიზმის ნასახი რომ გააჩნდეს, პოლიტიკური პროფესიონალიზმის ნასახი რომ გააჩნდეს, ამ ხელისუფლებას იგი კრიზისში არ შეიყვანდა, ქვეყანაც კრიზისია. ნუ თუ არ გინდათ იმის გაგება, რომ კრიზისია. ნორმალური ყოველდღიური ცხოვრება ქვეყანაში განადგურებულია. საქმეზე ლაპარაკი განადგურებულია. რა გავაკეთოთ? ყველას გასაგონად, ვისაც გონება წარსულში აქვს ჩარჩენილი. ამ რამდენიმე დღის უკან ჯორჯიან ტაიმსში რომ ვიყავი, იქ ერთმა კომენტატორმა, როგორც ჩანს ოცნებისტია,
მაგრამ ეხა უხეშად არ მომიხსენია მე, მაგრამ ცოტა ექიდნურად დაწერა, რომ ბატონმა დემურმა პირველმა იცის გიორგი ბრწყინვალეს მერე რა უნდა გააკეთოს, მაგრამ არ გვეუბნებაო. შენი პატრონი დედაც მეტი. გეუბნებით რა უნდა გავაკეთოთ. გიორგი ბრწყინვალესთან შესაძლებელი არ არის, ეს თქვენ მახინჯ გონებაშია უკან წარსულში ჩარჩენილი აზროვნება. თორე დღევანდელი პრობლემები ცოცხალ თაობებში ვინც არის აქტიური ადამიანები იმან უნდა მოაგვაროს. რა გიორგი ბრწყინვალე მოგინდათ, რა დავით აღმაშენებელი მოგინდათ, რა სტალინი მოგიდგათ, სად წავიდა თქვენი გონება, კიდე გეუბნებით, ქრისტიანები არა ხართ? ქრისტიანები თუ ხართ, მამაო ჩვენო, იცით? შინაარსით იცით რა წერია შეგნით? რა გვაცილეო, რას თხოვს კაც? მე ჩემს საქმეს გავაკეთებ, ამნაირი მახინჯი და საცოდავი ადამიანები რამდენიც არ უნდა იყოს, ყველას დაუპირისპირდები, ყველას ვთავაზობ, ვაძლევ ჩემ ტელეფონს, ან მოდი ბიჭო, ან მე მოვალ ბიჭო, მოდი უშუალოდ ვამბობ. დამელაპარაკე, დაგელაპარაკები. რომ გამოხტები და რაღაცას დაწერ, შეშობელძაღლო, არარაობა. ბიჭო, კაცი არა ხარ, მამა არ ყავდა? მამამ რა გასწავლა შენ თანამემამულეს ასე ვირეშმაკულად დაელაპარაკეო? მე ამას გაბრაზებით კი არ გეუბნებით. მობძანდით, კარი გაღებული მაქვს, ვისაც უნდა ყველა მოდის საუბრობთ ესენ. რა უბედურება ეს ანონიმშიკობა და? სდიახ, ანონიმშიკობის სულია ქართველების ნაწილში. რატომ იცით? 37 წლის ამბები რომ იყო, როცა ერთმანეთს უსწორდებოდნენ. 4 მილიონი ანონიმკაა დაწერილი. მე მომართავ და ხედავ ბრწყინვალე ქართველებს. ცოტა უნდათ რომ თავის ძალა ჩვენ ერთად დავდგებით, ეს ქვეყანა ჩვენია, ამ ქვეყნის აღება შეიძლება საუცხოდ, ვერანაირი ჩინელი და ვერანაირი არაბი ვერ ააგებს ისე ამ ქვეყანას, როგორც ჩვენ ავაგებთ, მაგრამ ეს არის ის საშინელი წარსულის გადმონაშთი, როდესაც ერთმანეთის უნდობლობა, ერთმანეთის ესე იგი დაპირისპირება, იმიტომ რომ უკულტურა ღირსეული ადამიანი როგორ იკადრებს ამას, რომ თავის თანამემამულეს ასე, მაგრამ ღირსება დაიკარგა, მაგრამ გადარჩენილი. ამ ხელისუფლების მხარდამჭერი რამდენი მივიდა არჩევნებზე? 39%, ხო? დანარჩენი ადამიანები არიან, რომლებიც ამ ხელისუფლებას არ ენდობიან და არც იმ უბედურებას არ ენდობიან, წინა ხელისუფლება როქვი. ეს 60%-დან რომ საკუთარი ნაბიჯით და გადაწყვეტილებით მოვიდეს ქართველთა გაერთიანებაში, თქვენ არსად არ მოდიხართ. თქვენ მოდიხართ თქვენი ქვეყნის გვერდით. ჩვენ მალე ვიქცევით ძალად, ჩვენ მაინც ვიქცევით ძალად. ყველა ვარიანტში ვიქცევით ძალად, ხას უსვამ. იმიტომ რომ ეს წმინდა საქმეა ამ ქვეყნის წინაშე, ეს საქმე წმინდაა და ღმერთის წინაშე მართლები ვართ და ჩვენი თანამემამულეების წინაშე ვართ. მე თქვენ ჩემი თანამდებობისთვის, ჩემი სადღაც არჩევისთვის არ შეგაწუხებთ არასდროს. არაფერში არ მჭირდება. მე მჭირდება ჩემი ქვეყნისთვის შრომა, ამ ქვეყნის სიკეთის დანახვა, ჩვენ ეს შეგვიძლია ყველაფერი გაგვაჩნია. ხას უსვამ იმ ქართველებს, რომელიც წააქციეს და დაარწმუნეს, რომ არაფერი არ შეუძლიათ ერთმანეთის გატანა რა აქვთ. ყველაფერი გაგვაჩნია, ერთმანეთის გატანა შეგვიძლია, ცოდნაც აქვს, განათლებაც გვაქვს და დავდგებით კიდევაც ერთად. ამას ხას უსვამ, ღია ტექსტით უნდა ითქვას, ყველაფერი დასამალი არ არის. თუ ქართველებს თქვენ არ დაუტოვებთ სხვა შანსს, არ წამოხვალთ იმაზე, რასაც გთავაზობთ, არ გინდათ სიკეთე ამ ქვეყნისთვის, გაყიდვა გინდათ, უბედურება გინდათ, იმ ქართველებს მოუწევთ ბრძოლა ამ ქვეყნისათვის და
ნუ გონიათ რომ ეს ბრძოლა არ შედგება. ამით მე მინდა დავასრულო ჩემი დღევანდელი გამოსვლა, არ მინდა გადაგყალოთ. საოცარი სიტუაცია გარეთაც და შიგნითაც, ეს ნორმალური არ არის. ჩემი მომდევნო შეხვედრა თქვენთან იქნება 4 შაბათს, უკვე ლექცია ნომერი 4 იქნება, უკვე გავასწორე ყველაფერი, ის ხარვეზი რაც იყო წინა გადაცემაში, რომელიც შემთხვევით გადარჩა და მე მადლობა გადავუხადე. იქნება გავაგრძელოთ ჩვენ ძალიან სერიოზული საკითხების განხილვას ვიწყებთ უკვე, ვაბზადებთ აპარატს, მეც ჯერჯერობით ნელა მივყვევი და გაჩვევთ რომ ამ ლექსიკაში, ამ მიდგომებში გავერკვეთ, მაგრამ ჩვენ მალე ძალიან უმაღლესი პილოტაჟის საკითხებს განვიხილავთ ისე რომ გასაგები იყოს არა უბრალოდ საღი ადამიანისთვის, არამედ გასაგები იყოს ღრმად და პროფესიულად თუ გაიაზრებს, მას ეცოდინება ის, რაც ეკონომისტის გარდა ყველა ნორმალურმა საღმა გონიერმა ადამიანმა უნდა იცოდეს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, წარმატებებს გისურვებთ, მხნეობას გისურვებთ და ნელ-ნელა დავდგეთ ერთმანეთის გვერდით. სხვა გამოსავალი ამ ქვეყანას არ გააჩნია. მერწმუნეთ, პატარა ასაკის არა ვარ, ყველაფერი გავიარე. ჩემ გზას დიდი 1% თუ გაივლის, დიდი. ყველაფერი ვნახე ამ პოლიტიკის დამალულ კუთხე კუნჭულებში, წამოვედი იქედან, მომნათლეს როგორც არანორმალური, ვინ მიდის იქედანო, წამოვედი, მის მერე არ გავჩერებულ ვარ, მხოლოდ ამაში ვხედავ გამოსავალს, არანაირი სხვა გამოსავალი არ არსებობს. გავაკეთოთ ეს ასე, რაც გასაკეთებელია, მერე მივცეთ ვისაც უნდა ასპარეზი და ქართული ხალხი გადაწყვეტს, ვინ მოვიდეს ხელისუფლებაში. მოვა ვიღაცა ვერ გააკეთებს, წავა ახალი მოვა. ჩვენ ვიქნებით ის ხალხი, ვინც ამ ბალანსს არ დაარღვევს და არავის მიცემს იმ ვირეშმაკობის კეთების უფლებას, რაც წინა ხელისუფლებამ აკეთა და ის ვირეშმაკობა, რაც ამ ხელისუფლებამ წარმატებით ჭყალებში წამოიღო და დღემდე ვირეშმაკობს ქართულ პოლიტიკაში. კარგად ბრძანდებოდეთ, მხნეობას გისურვებთ.